28 მარტიდან საქართველოს მოქალაქეები ევროპაში უვიზოდ გადაადგილდებიან. იციან თუ არა ჩვენმა მოქალაქეებმა რას გულისხმობს ვიზა ლიბერალიზაცია, რა შესაძლებლობები და ვალდებულებები აქვთ მათ, ამის შესახებ სიუჟეტი თათია სამსონიძე მოამზადა. 28 მარტს საქართველოს მოსახლეობამ ვიზა ლიბერალიზაცია აღნიშნა. Თუ რას ფიქრობენ ჩვენი ქალაქის მცხოვრებლები ქვეყნისთვის მეტად მნიშვნელოვანი ნაბიჯის შესახებ, გამოკითხვა ჩავატარეთ. Როგორც მოსალოდნელი იყო, უმეტესობა დადებითად აფასებს ფაქტს, მაგრამ სრული ინფორმაცია ამ მოვლენის შესახებ ნაკლებად აქვთ. რამდენს მოუტანს ეს ჩვენს ქვეყანას და კონკრეტულად თქვენ თუ შეგეხებათ ეგ ამბავი? კარგად მოფასებით. Თუ იცით ის ვალდებულებები და რეგულაციები რაც ჩვენს ქვეყანაში? Идеალურად ძალიან კარგია. Ვესალმებით, რა თქმა უნდა. ერთი წამით შეიძლება როგორ ახასებთ ვიზა ლიბერალიზაციას? ძალიან ცუდად. რატომ? ევროპას კაი რა მოუტანა? ეს პროცესი ჩვენი ქვეყნისთვის. კარგად. კარგად, კარგად ვაფასებ. რატომ ფიქრობთ, რომ კარგი იქნება? კარგი იქნება მომავლისათვის. წავა ხალხი და მოგზაურებს. ქვეყანას ნახავს. შემოსავალი კარგი ვექნება უფრო. ეკონომიურად ხალხი წინწავა. კარგი იქნება. აი ვიზა ლიბერალიზაციას როგორ შეაფასებდით? უვიზო მიმოსვლა? ნამდვილად კარგად. მეძლება შე მე ვერ მიგზავრო, მე მგზავრობ პედაგოგად, მაგრამ არის ადამიანები, რომელიც ქვეყანას ირდება და მიდიან, მოდიან. ძალიან ნამდვილად სასიამოვნოა ყველასათვის, ვისაც შესაძლებლობა აქვს, წავიდეს და ვიზა ლიბერალიზაციის პროცესს როგორ აფასებთ თქვენ? რას? ვიზა ლიბერალიზაციის პროცესს. ჩემ და მას ერთია, მე არა არ ვამირებ და სხვა. აი წავა ე 10% რომელიც 10% რომელიც მაინც წევიდოდა იქინე საზღვარგარეთ. ხოდა მე ვაზუგინა რა თქმა უნდა. მაგრამ ესაც უდიეს ყველაფერი თქვენი ასე. ისე кайა ყველაფერი გასოგრას, кай იქნება, кай. ქვეყნისთვის რამდენად მნიშვნელოვანი იქნება. ვიზა ლიბერალიზაცია ცუდი კი არა, მაგრამ ერთია რომ ქვეყანა დაიცლება, მე ასე ფიქრობ რა. მე პირადად ვერ წავალ, მე მაგის საშუალება არ მეკრიბა რომ უნდა გაგიჭირდეს ადამიანს, ხო? და რომ უჭირს, მიდი სამუშაოთ. საგულაოთ, სამუშაოთ ვერ წავლიან, ხო? ახლა ახალგაზრდებს უწავა სასწავლებლაცაა, ხო? ისავლის, კარგია. ვინმე თუ ამაღლება უნდა იმის, რა ქვია, სამ სავაჭრო იმაში და ბიზნესში და იმაში, იმ ცოდნასაც მიიღებს და кайია. ამ როგორ აფასებთ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესს? არ ვიცი, იდეალური არის. რა ვიცი? ასე რომ კარგია თუ ცუდია ეს ყველა. რა ვიცი, ახლანდელ დროში როგორ იქნება რა, რა იქნება? ახალგაზრდებს უნდა შეეკითხო უფრო მეტი ახალგაზრდობას და ძალიან ნიგი იქნება. რა ვიცი. ანუ მე კარგად ვაფასებ და მომხრე ვარ მაგალითად ვიზა ლიბერალიზაციის, იმიტომ რომ ევროპაში რო გზა გაიხსნება, ეს ყველანაირად კარგი იქნება იმისათვის, რომ მაგალითად თუნდაც ახალგაზრდები წავიდნენ, მოინახულონ უცხო ქვეყანა, უცხო გარემო ისწავლონ და ანუ დადებითად ვეკიდები მე ამ საკითხს ყველანაირად და უარყოფითი არაფერი არ აქვს ამას. Ну, კარგია საქართველოს მოქალაქეებისთვის, იმედია ბევრი შეძლებს ამ შესაძლებლობების გამოყენებას და ამ შანსს არ დაგვარგავთ სამომავლოდ. რატო აკარგე ეგეც და კონკრეტულად? რავი, მოკლე პროგრამებისთვის სტუდენტებს მიეცემა საშუალება რომ ჩავიდნენ ევროპაში, გამოიყენონ შესაძლებლობა. ეს ვისაც უნდა დასვენებათ კეთ ევროპაში პროგრამატიული წესებით შეძლებს წასვლას, რაიმე ფინანსური კავშირების დამყარებას ბიზნესმენებთან ევროკავშირიდან და ბევრი შესაძლებლობას იძლევა, რომელიც გამოჩნდება სამომავლოდ. უვიზო რეჟიმი შენგენის ზონის ტერიტორიაზე თავისუფალ გადაადგილებას გულისხმობს, რომელიც ევროკავშირის 22 წევრ ქვეყანას, ევროკავშირის 4 არაწევრ ქვეყანას და შენგენის 4 კანდიდატ ქვეყანას მოიცავს, გარდა დიდი ბრიტანეთისა და ირლანდიისა. უვიზო რეჟიმი შესაძლებლობას აძლევს საქართველოს მოქალაქეებს ვიზის გარეშე განახორციელონ მხოლოდ მოკლევადიანი ვიზიტები, მაგრამ არ გულისხმობს ევროკავშირის ტერიტორიაზე ხანგრძლივი ცხოვრების უფლების მიღებას. ის გვანიჭებს საშუალებას ყოველ 6 თვეში სამი თვე მიმოგზაუროთ ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში. ამ პირობის დამრღვევებს საქართველოში დააბრუნებენ და მომავალში ევროკავშირის ტერიტორიაზე შეღწევაზე სანქციებიც დაეკისრებათ.
Uvizo rejimi საქართველოს მოქალაქეებს არ ანიჭებს ევროკავშირში მუშაობის საშუალებას. Uvizo rejimit სარგებლობისთვის თაკმარისი არ არის მხოლოდ პასპორტისა და სამგზავრო ბილეთის აღება. ევროკავშირის საზღვარზე ჩვენი მოქალაქეები ვალდებულები იქნებიან მოთხოვნის შემთხვევაში, წარადგინონ ყველა ის საბუთი და დააკმაყოფილონ ყველა ის პირობა, რასაც ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საკონსულოები ითხოვენ ვიზის გასაცემად. ევროკავშირის მესაზღვრეს ყოველთვის აქვს უფლება უარი გვითხრას ტერიტორიაზე შესვლაზე.